რიგი სკანდალი რუსთავის თეატრში გავრცელებული ინფორმაციით თეატრის მმართველი შესაძლოა თანამდებობიდან გაათავისუფლონ. მსახიობების ნაწილი დღეს თეატრის შენობაში შეიკრიბა და ლალით აბაგარს მხარდაჭერა გამოუცხადა. მათი აზრით, თეატრის მენეჯმენტის ხშირი ცვლილებები სავალალო შედეგებს მოიტანს. ისინი რუსთავის მერთან შეხვედრას და საკითხში გარკვევას ითხოვენ. რუსთავის თეატრის მსახიობები ფიქრობენ, რომ მაშინ როცა დასი ქვეყნისა და მის ფარგლებს გარეთ გარკვეულ წარმატებებს აღწევს, არეულობის დრო არ არის. თაბაგარის მხარდამჭერების აზრით, გარკვეულ წრეებში ინტრიგები მზადდება, რაც თეატრის მუშაობასა და სპექტაკლების ხარისხზე უარყოფით გავლენას მოახდენს. თავად ლალით აბაგარი ამ ეტაპზე კომენტარისგან თავს იკავებს და აცხადებს, რომ საკუთარ პოზიციას მხოლოდ მერთან შეხვედრის შემდეგ დააფიქსირებს. თუმცა ფაქტს, რომ მოსალოდნელი გათავისუფლების შესახებ წერილობით ეცნობა, ადასტურებს. დასი მოითხოვს, რომ ხელმძღვანელობა, რეჟისორი, სამხატვრო ხელმძღვანელი იყოს დასთან შეთანხმებული, ვისთანაც ამ ხალხს შეუძლია, რომ გააგრძელოს მუშაობა. მსახიობი კაცი რა არის? არაფერი იმას არ უნდა. მუშაობა უნდა, როლის თამაში უნდა. ეხლა ვიღაცის ბოდიში მომითხოვია რა, სიტყვაზე გავლა, მიმაჩნია, რომ არ არის სწორი რა. და თუ რამე ხდება, მოდი რაღაცა დამელაპარაკე რა. ჩვენ ვკითხონ. არ შეიძლება ხელოვანებს არ კითხონ და ისე მიიღონ გადაწყვეტილება. ეს ჩვენი კეთილი ნება არის. ბატონებო, გვაცალეთ. ეს არის, ნუ აი უნდა მორჩეს ეს მარაზმი რა. ეს არის პიროვნული. პიროვნული ეხლა, ნუ ეხლა იმიტომ რომ მე თქვენ მე არ მოგწონათ, ან მე არ მოგწონათ, როგორ ეგრე არ კეთებ.